კრასნოდარის მხარეში წყალდიდობით მიყენებულ ზარალსითვლიან სტიქიის ზონაში აღდგენითი სამუშაოები დაიწყო. მოსახლეობის დიდი ნაწილი ამ დრომდე ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის გარეშე რჩება. განადგურებულია საცხოვრებელი სახლები და დაწესებულებები. სტიქიამ სულ 35 000-მდე ადამიანი დააზარალა. დაიღუპა 171 ადამიანი. კრასნოდარის მხარეში გუშინ მოსალოდნელი განმეორებითი წყალდიდობის შესახებ ინფორმაცია გავრცელდა, რამაც პრინსკის მოსახლეობაში პანიკა გამოიწვია. ადგილობრივმა ხელისუფლებამ გავრცელებული ინფორმაცია უარყო და მოსახლეობას სიმშვიდისკენ მოუწოდა. Ძლიერი წვიმისა და შტორმის საფრთხე აღარ არსებობს, როგორც ხედავთ გამოიტარა. ზარალის ოდენობისა და შემდგომი ზიანის საფრთხის თავიდან ასაცილებლად ტერიტორიის მონიტორინგს ზემოდან ვახორციელებთ, რაც შესაძლებლობას მოგცემს მიწაზე შექმნილ ვითარებას უკეთესად დავაკვირდეთ. რუსეთის სირიაში სამხედრო ხომალდებს გზავნის. შავი ზღვის ფლოტის საბრძოლო გემების კურსი ხმელთაშუა ზღვაა. მოსკოვში მყოფი სირიის ოპოზიცია კრემლს ასადის რეჟიმის მხარდაჭერის შეწყვეტისაკენ მოუწოდებს. ამასობაში კი სირიის არმია მეზობელ ლიბანს ესხმის თავს. ოფიციალური ბეირუთის საზღვარზე ჯარების მობილიზებას იწყებს. საბრძოლო გამანადგურებელი ხომალდი სვეტლოვი თურქეთის ტერიტორიულ წყლებში ბოსფორისა და დარდანელის სრუტეებთან რამდენიმე საათში გამოჩნდება. ინფორმაცია სააგენტო როიტერი რუსეთის საზღვაო ძალების ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს. გემის გადაადგილებას ოფიციალური მოსკოვი ადასტურებს, მაგრამ სირიის მიმართულებით მარშრუტს უარყოფს. სანამ შავი ზღვის რუსული ფლოტი სვლას განაგრძობს, მოსკოვში სირიის ოპოზიციის წევრების შეხვედრებს მართავენ. ეროვნული საბჭო რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრს ბაშარ ასადის რეჟიმის მხარდაჭერის შეწყვეტისკენ მოუწოდებს. რუსეთის სირიელ ხალხს უნდა მიემხროს და კრიმინალური რეჟიმის მხარდაჭერა შეწყვიტოს. არსებობს ვარაუდი, რომ თუ ჩვენ მოვალთ ხელისუფლებაში, მოსკოვი ახლო აღმოსავლეთში პოზიციებს დათმობს. მაგრამ მინდა განვაცხადო, რომ რუსეთი ჩვენი ისტორიული მოკავშირეა. სირიის მხრიდან ლიბანი უკვე მეორეჯერ დაიბომბა. დაღუპულია 3 ადამიანი. ბაშარ ასადის არმია მეზობელ ქვეყანას 5 საათის განმავლობაში ბომბავდა. საარტილერიო იერიში რამდენიმე საათი გაგრძელდა თავდასხმისას ასადის ჯარისკაცები მძიმე ტექნიკას იყენებდნენ. ლიბანის არმიას და უსაფრთხოების ძალებს წინააღმდეგობისკენ მოუწოდებდნენ. ჩვენმა ჯარმა ასადის მხრიდან თავდასხმა უნდა შეაჩეროს. სისხლი დაიღვარა და მეც ვეღარ მოვიდნენ. სირიის საკითხზე დღეს თეირანში მსჯელობდნენ. გაეროს მშვიდობის დესპანი ირანში ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეში ხვდა. ბუხარული ვარ, რომ თეირანში ისევ დავბრუნდი. ჩვენ შეხვედრაზე სირიის შესახებ ვისაუბრეთ. რასულითვის ბოლოს ჟენევაში მხარეები შეიკრიბნენ და პრობლემის გარშემო დისკუსია გამართეს. აქ ჩვენ საუბრობთ, თუ როგორ შეიძლება ერთად ვიმორფმედოთ, რათა ხელი შევუწყოთ სირიაში ვითარების განმოხტვას. დღესვე სოციალური ქსელებით ჰომსა და დერაში ბრძოლის ამსახველი ახალი ვიდეო კადრები გავრცელდა. სამთავრობო არმია მიაბოხეების პოზიციებს ინტენსიურად ბომბავდა. 27 ადამიანი დაიღუპა, 30 კი დაშავდა მაროკოში ორი ავარიის შედეგად. ორივე შემთხვევაში სამგზავრო ავტობუსი გზის სავალ ნაწილს ასწრებდა და ხევში გადავარდა. დაღუპულთა შორის გერმანელი და ჰოლანდიელი ტურისტები არიან. რამდენიმე დაშავებულის მდგომარეობა კრიტიკულია. ორივე ავარიის მიზეზი სავარაუდოდ გადამეტებული სიჩქარე გახდა.